გამარჯობა მეგობრებო, ვაისაუბრა ეს კინგდომზე ხართ და დღევანდელ ვიდეოში ჩვენ ვისაუბროთ იმასა თუ დღე ერთხმარობით როგორ შეგვიძლია ვითამაშოთ CS2-ში ვორკშოპები, როგორ შეგვიძლია ვითამაშოთ რა ვორკშოპები, ძალიან გჭირდებოდა CS:GO-ში, ბევრი რაღაცისთვის ზოგ მაპზე კროშერს ვასწორებდი, ზოგზე რაღაც ვი მოდელს, ზოგზე ვარჯიშობდი, ზოგზე კიდევ რაღაცებს, რაღაც ზოგი დამალობანოს თამაშობდით, ну მოკლედ არ აქვს მაგას არსებითი მნიშვნელობა, ვორკშოპები იყო ძალიან მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი CS:GO-ში, რომელიც პორტირებას ჯერჯერობით CS2-ში ვერ მოხდა. ანუ CS:GO-ში ვიცით, რომ ჯერჯერობით ფანჯარა არ არის იმისი, რომ სადღაც გადართო, გადმორთო, ვორკშოპები აირჩიო, რაც გაქვს გამოწერილი ან გადმოწერილი, შეხვიდე იქ და რაც ჭირდება ის გააკეთო. ცოტა საჩალიჩუარი ამის თაობას და ამ ვიდეოში ჩვენ ვისწავლეთ იმას, თუ როგორ უნდა ჩართოთ დღესდღეობით საერთოდ CS2-ში რომელიმე ვორკშოპ მაპი, ლეგენდარული აიმ ბოცის მაგალითზე. სხვა დანარჩენ მაპებით რომელიმე გაინტერესებს, თუნდაც რომელიმე სასურფაო მაპი, მაპი ან კროშაერის მაპი ან რომელიმე სეტინგების მაპი, კონფი გენერატორი იქნება თუ რაც იქნება, ესეთ მაპები ჯერჯერობით გამოსული არის მცირე რაოდენობით და ნებისმიერი მათგანის თუ დაგჭირდათ რამე ანალოგი, უბრალოდ უნდა გუგლოთ და ეძებოთ. ამ ეტაპზე მე იქთან გავმნა რომ სხვა მაგალითზე გადავედი, მჭირდება სავარჯიშო მაპი და აიმ ბოცია პირველი რაღაცას თავში მოგდის და ულეტიკალმა უკვე გამოუშვა CS2-ის ვერსია ამ მაპის. უბრალოდ უნდა ვისწავლოთ ამ მაპის ჩართვა CS2-ში. ცოტა საჩალიჩო ამბავი არის და აგეხსნით ახლა რა და როგორ უნდა გავაკეთოთ. პირველ რიგში მჭირდება უშუალოდ მაპის ფაილი, რომელიც უნდა გადმოუწეროთ და ჩავაგდოთ შესაბამის გზაზე. აი ეს გზა უნდა დაიმახსოვროთ. სადაც გვიყენია სტიმი, ჩემ შემთხვევაში დეფოლტად CD-სკი პროგრამ ფაილს 96-ში გვიყენია, მიწერია სტიმი და მასთან დაკავშირებული ყველა ფაილი და შემდეგ უნდა დაემახსოვროთ ეს გზა პროგრამ ფაილს 96-ში რო შევა, შემდეგ უნდა შევიდეთ ფოლდერში სტიმი, ფოლდერი steamapps-ი, common-ი, CS:GO game, ისევ CS:GO და მაპები. და აი აქ უნდა ჩავაკოპიროთ იმ workshop-ის მაპის ფაილი, რომელიც გვინდა რომ სამომავლოდ ვითამაშოთ და რამოდენიმე მაქვს გადმოწერილი, სამამ აი ბოცი გამოვიდო და მანამდე გამოვიდა მსგავსი CS2-ი აი მიდა, ესეც არაუშავს მაპი არის, მაგრამ აი ბოცი მაინც ლეგენდაა და გინდება რომ იქ ითამაშო. უშუალოდ აი ბოცი რო გადმოწეროთ, არ მინდა რა სადღაც ვტვირთო მე თვითონ ფაილები და ჩაგეგდებთ ulletical.com-ის links და აქედან შეძლებთ ესე გვერდზე გადაგიყვანთ და აქ პირდაპირ გადახვალთ აი ბოცზე, დააწევთ დაუნლოდს და გადმოწერთ WinRAR ფაილს, სადაც იქნება რამოდენიმე ფაილი, რომელთაგანაც ჭირდებათ უშუალოდ აი ბოცი წერტილი VPK და აი ამ აი ბოცი წერტილი VPK ეგეთ ფაილს უბრალოდ ჩააგდებთ აი ამ პაპკაში მითითებულ გზაზე, ან იქ სადაც გაქვთ Steam. შემდეგ ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაცა, რაც არის გასაკეთებელი აუცილებლად, CS:GO-ს პროპერტიში გვაქვს ჩასაწერი კომანდი insecure. და ეგ არის ზუსტად პრობლემა, თორე აქამდე რასაც ხსნიდი, ეგ დიდად არ წარმოადგენს პრობლემას. უნდა ჩავწეროთ დეფისი insecure, ამ კომანდას დაგიტოვებთ აღწერაში რა თქმა უნდა და სანამ ეს კომანდი გვიწერია, მანამდე მარტივად უბრალოდ კონსოლის გახსნით map და რაღაც aim bots-ი რო ჩავწეროთ, შევალთ map-ზე, მაგრამ როგორც კი ჩვენ ვორჩები, ჩვენ საქმეს შესაბამის workshop pub-ზე ვარჯიში იქნება ეს თუ რაღაც setting-ის გასწორება თუ რავი რაღაც გართობა და მოგვინდება ოფიციალურ სერვერზე შესვლა, როგორცაც იცავს რომელიმე anti-chat-ი და არის ონლაინ სერვერი, აღარ შეგვიშვებს, დაგვიწერს რომ ნუ რავი შესაბამის რეჟიმში არ ვართ, მოგვიწერს თამაშის გათიშვა, აი ამ კომანდის insecure-ის წაშლა, ხელახლა ქაუნთერის ჩართვა და შემდეგ უკვე შევძლებთ თუნდაც პრემიერის ფეისიტის თუ რომელიმე community server-ზე შესვლას. მაგრამ ვერა, თუ არ გვიწერია insecure, ვერ შევალთ workshop pub-ზე და ეგ არის უბრალოდ ტვინის ბურღუ მომენტი, იმიტომ რომ ქაუნთერი ჩავრთეთ, გვინდა მაგალითად შევხურდეთ აი ამ ბოტზე ან რაღაც გავავარჯიშოთ აიმი, გინდა არ გინდა უნდა ჩავწეროთ property-ში insecure-ი, მერე ჩართოთ ქაუნთერ, როგორც შევეთ პარის ქაუნთერი გამორთოთ insecure-ი, წავშალოთ, ხელახლა ჩართოთ insecure-ის garaშე და შემდეგ ჩაირთვება. ეგ არის მთავარი პრობლემა. ეს მომენტი ახლა რაც აღიხსენეთ აი ბოცის მაგალითზე, რომ აი ამ გზაზე უნდა ჩავაგდოთ კონკრეტული workshop map-ი და აი ეს insecure უნდა ჩავწეროთ, ეგ მომენტი მუშაობს ნებისმიერ workshop-ის map-ზე, რაც კი დღესდღეობით community-მ შექმნა. პრობლემა ისაა, რომ იქ დაგავმნა რომ ეს საჩალიჩოა და ბევრი ადამიანი map-ს ვერ ტესტავს, ზოგიერთი მათგანი
იბაგება რაღაც მომენტებში, გვიწევს რაღაცები. შეიძლება ზოგჯერ იგივე აი ბოტზე შედიხარ, ბოტები აჩდება, ზოგჯერ შედიხარ და რავი სადღაც სხვაგან ხარ გაჩერებული და ვერ აკეთებ ვერაფერს და გვიწევს დარესტარტება მაპის, თუმცა ნელ-ნელა ეს იფიქსება და ნუ ჩემი აზრით აი ბოტი ისეთი მაპია, რომელსაც ბევრი ითამაშებს და თუ რამე ხარვეზი იქნება, ეს მალე გამოსწორდება. დავათვალიერებთ უშუალოდ აი ბოტსით, შევიდეთ მაპზე და რავი პრინციპში იდეა მთავარი ვიდეოსი აქ სრულდება. ახლა ისეთი კატეგორია შეგიძლია თქვა დარჩეთ, რომელსაც აინტერესებს უშუალოდ აი ბოტსი როგორ გამოიყურება და რის გამო შეგვიძლია რის გამო ვიჩარჩეთ ამდენი. მოკლედ insecure თუ გვიწერია property-ში, უბრალოდ უნდა გავხსნათ კონსოლი, ავკრიბოთ კომანდი map და map-ის სახელი, რომელსაც გვიდათ რომ შევიდეთ. ამ შემთხვევაში აი დავალიტრე bots. დავაწვევით enter-ს და შევავთ map-ზე. თუ არ ვიწერია insecure რო კიდევაც ხოლმე მეორე კონსოლში რაღაც ჩაიტვირთება ეგ map, მაგრამ უშუალოდ map-ზე ვერ შევ. მოკლედ მეგობრებო, ასე გამოიყურება აი bots უშუალოდ CS2-ში. იმ პლუსებიდან კი არა და განსხვავებიდან რაც იყო CSGO-ში, არ იყო CSGO-ში და გვაქვს CS2-ში, არის ის რომ შეგვიძლია ვირჩიოთ დანები. კონკრეტულად ეს დანა ჯერჯერობით თამაშსაც არ არის გამოსული, მაგრამ თამაში ფაილებში გდია და ესეც ერთ-ერთ სპოილერი არის იმისი, რომ მსგავსი დანის кейსი მალე გამოვა და თამაში დაემატება. სახელი სიმართლე გითხრათ არ მახსოვს, მაგრამ ნუ ვიზუალურად შეგიძლიათ ნახოთ როგორ გამოიყურება სკინის გარეშე ვანილა ეგეთი დანა. აი ბოსის შესახებ ვინც არის სწორედ რა არის, შეგიძლიათ აკეთოთ სხვადასხვანაირი იარაღი აიღოთ და სხვადასხვა ფუნქციონალით გათიშოთ ხარები, ძალ ხარეს მოაქციოთ ბოტები, ყველა ხარეს მოაქციოთ ხარეგენ რა ქვია ბოტები, აი ეს ყუთები გააჩინოთ, გააქროთ, რა ვიცი, აი ეს სხვადასხვა ფუნქციონალები გვაქვს და უბრალოდ ვივარჯიშოთ სროლაზე და გავხდეთ უკეთესები Counter Strike-ში. მეტი ისეთ განსაკუთრებული არაფერი, თუმცა ნებისმიერ სხვა workshop-ის map-ზე, რომელიც გამოგიყენებიათ ოდეს და ფოტოები დაწებული დამალობანათი დამთავრებული რაღაცა სეტინგების მაპებით, თქვა თქო შეერ გენერატორი იქნება ეს კონფი გენერატორი, მოდელ გენერატორი, რამე სასურფაო ბიჰოპ მაპი თუ რომელიმე სხვა, იგივე პრინციპით შეგიძლიათ ჩაამატოთ CS2-შიც. უბრალოდ არ უნდა დაგავიცეთ, უნდა ვიცოდეთ სად უნდა ჩავაგდოთ და უნდა ჩაუწეროთ ყოველი workshop map-ის ჩართვის დროს ქაუნთერ უნდა გავწუშოთ და უნდა ჩაუწეროთ property-ში insecure და როდესაც უკვე ოფიციალურ სერვერზე გასვლა დაგჭირდება გავწუშოთ ქაუნთერი და insecure მოუშავოთ, იმიტომ რომ სხვანაირად სერვერზე ოფიციალურზე ვერ შევალთ. მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს, თუ მოგეწონათ და თუ არიცოდი და გჭირდებოდათ თვითონ ეს workshop-ის map-ის ჩართვა, აუცილებლად და ლაიქეთ ეს ვიდეო და რავი კომენტარი დაწერეთ. არხულსაც არ გავთამოწერი გამოიწერეთ და რავი ახლოს ერთი კვირა, ცოტა უფრო მეტი დრო მექნება, ვიდრე ჩაულებრივ და ვეცდები რომ ყოველდღურად გაგისტრიმოთ. Peace to all. Globally headshot-ი და რავი, ყვითელი ლანკი პრემიერში ან ფეისით სათლეველი, ვისაც რა მიზნები გაქვთ ისინი აქ სრულებოდეთ. Good luck to everyone.